ჰუატრამში დაბისა დაუბრუნდი სტომართან ერთად ეთერშია გადაცემა მთელი დღე, რომელსაც მე მარიტა ტყაშელაშვილი უძღვები. დღეს ვსაუბრობთ პროექტზე, რომელიც ენდომეტრიოზის მქონე ქალებისთვის არის განკუთვნილი და რომლის ფინანსური მხარდამჭერი ქალთა ფონდია და ნათ ნათენაძე გვერდება ახლა ამ თემაზე სასაუბროთ. ნათი ბლოგ ენდოამბების დამფუძნებელია და ენდოჯი არის ბლოგი, რომელიც ენდომეტრიოზის შესახებ ინფორმაციასა და პირად ისტორიებს აერთიანებს და ამ დაავადების შესახებ ხებს ცნობიერების ამაღლებას ემსახურება. ენდომეტრიოზის ცვიტყვი, მცირე ინფორმაცია, ენდომეტრიოზი ქრონიკული დაავადებაა, რომელიც არ ინკურნება და შეიძლება ითქვას, რომ მისი გამომწვევი მიზეზები, ჯერჯერობით გამომწვევი მიზეზების შესახებ დაზუსტებული ინფორმაცია არ გვაქვს, თუმცა ქალებს დღეს ენდომეტრიოზის მართვა და გარკვეული რისკების შემცირება შეუძლიათ. ნათ, მოგესალმები, სანამ ბლოგ ენდოჯიზე და ფეისბუქ ჯგუფზე კითხავთ და პროექტზეც კითხავთ, უბრალოდ პროექტით დავიწყოთ, რას გულისხმობს ეს პროექტი, რა მიზანი აქვს და ასევე დასაწყისში ალბათ კარგი იქნება შენი და ენდომეტრიოზის გადაკვეთაზეც რომ გითხრა, შენი გამოცდილებაც რომ გაგვიზიარო ამ კუთხით. ენდომეტრიოზის დიაგნოზი ვიცი რომ მაქვს, თუმცა მანამდე როგორც ხვდები, ანუ ამ სიმპტომებიდან გამომდინარე, რომლებიც ახლა იდენტიფიცირებულია როგორც ნუ აი ამ დაავადების მიერ გამოწვეული, მანამდეც მქონდა და ნუ ბავშვობიდან ან პირველი მენსტრუაციიდან მოყოლებული ვეჭობრა ეს დაავადება მექნებოდა სავარაუდოდ. რაც შეეხება პროექტს, ეს პროექტი დაიწყე შარშან ზაფხულში და გადავწყვიტე, რომ გარდა იმისა, რომ რაღაც ფეისბუქ ჯგუფში ყავდა შეკრებილი რაღაც რაოდენობა ქალებისა, ქართველი ქალებისა, რომლებიც ენდომეტრიოზის შესახებ ინფორმაციას უზიარებდნენ ერთმანეთს და აი ქართულ ჯანდაცვის სისტემაში რა პირობებია, როგორ მკურნალობის მიღების შესაძლებლობები არის და ასე შემდეგ, და ანუ ასევე სხვადასხვა ქვეყნებიდან ქართველი ემიგრანტი ქალებიც ჩართულები იყვნენ ჯგუფში. რაღაც მომენტში მივხვდი, რომ იდგა საჭიროება იმისა, რომ ქართულ ინტერნეტში უფრო მეტი ინფორმაცია ყოფილიყო, ვიდრე დახურულ ჯგუფში შეიძლება და მე არსება, და შესაბამისად გადავწყვიტე ბლოგი გამეკეთებინა ენდომეტრიოზის შესახებ, რადგან და გუგლისას და ინფორმაციის მოძიებისას პაციენტები ძალიან ბევრი ინფორმაციას ეცნობიან და შეიძლება რაღაც სწორი ორიენტირიც ვერ ავიღოთ, ხო? ხო. და შესაბამისად გადავწყვიტე, რომ მე თარგმნა სხვადასხვა კვლევების და სხვადასხვა სანდო სამეცნიერო ჟურნალებიდან მასალები და მათ შორის თან გამომექვეყნებინა ამ ქალების ისტორიები, რომლებიც ჯგუფში არიან, ანუ მათ შორის რა თქმა უნდა ჩემი პირადი გამოცდილებაც, ხა? პირადი გამოცდილება, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ანუ რაღაცა ისეთი დაავადება, რომელიც ძალიან ინდივიდუალურია და ყველა ქალში სხვადასხვანაირია. თან პრობლემაც ის არის, რომ ეს კიუნაული მენსტრუაციული ციკლიც ნორმად არის მიღებული და ხშირ შემთხვევაში ექიმებიც არაფერს არ გეუბნებიან და ნორმატური სამასაზოგადოებაც და ექიმებიც. დაახლოებით 7 წელი ჭირდება მთელ მსოფლიოში, ანუ ეგ რაღაც საშუალო ასაკი არის 7 წელი იმისთვის, რომ ამ დაავადების დიაგნოსტირება მოხდეს, რადგან ანუ მაგდანად არის ნორმალიზებული მკივნეული მენსტრუაცია და მე ბავშვობიდან რავი მენსტრუაცია რა დამეწყო და ანუ ვიცოდი რომ მკივნეული ყოფილიყო რა, ანუ რავი მაგ ფაქტის წინაშე დავდექი და არასდროს კითხვა არ გამჩანია, სანამ რავი, სანამ გინეკოლოგთან ამჩივით არ მივიდოდი და სანამ არ მეტყოდა რომ რავი არა, ესე არ უნდა იყოს და ეს არ არის ნორმალური და მოდი ახლა რაღაცები გამოვიკვლიოთ და გავერკვეთ რა იწვევს ამ ტკივილს, იმიტომ რომ მხოლოდ საზოგადოებაში გავრცელებული სტერეოტიპი გამოდგა სინამდვილეში ის, რომ ქალი უნდა იტანჯებოდეს თვეში ერთხელ და სინამდვილეში ეგრე არ უნდა იყოს ჯან მთელი ორგანიზმის შემთხვევაში, და ეგ არ არის რაღაც ინდივიდუალური და უიშენ ტკივილის ატანა არ შეგიძლია და რაღაც შეძახილები რომ არის ხოლმე ჩვენ საზოგადოებაში. მოკლედ გადავწყვიტე, რომ დარწმუნებული ვარ, რომ შენი ეს ბლოგი ასევე ჯგუფი ბევრ ქალს დაეხმარა იმაში, რომ ამ თავიანთი მტკივნეული
მეორე მენსტრუალური ციკლის მიზეზები გამოეკვლიათ და ბევრს უბიძგე ალბათ რეალურად ამისკენ. ჯგუფში რაღაც პერიოდის განმავლობაში შემოდიოდნენ ქალები, რომლებსაც ჰქონდათ ენდომეტრიოზის დიაგნოზი, მაგრამ არ იცოდნენ, რომ ამ დიაგნოზის სიმპტომები არის ესენი, რაც არის რა. გინეკოლოგმა შემთხვევით აღმოაჩინა, თუ ეკოსკოპისტმა აღმოაჩინა და უთხრა, რომ რავი, აი ენდომეტრიული ჩანართები გაქვს, გამოუშვა და იმან არაფერი არ იცის რა, ანუ არ იცის ეს რო არის, რას ნიშნავს და რას იწვევს მის ორგანიზმში რა, ანუ იმას რა, რა მკივნეული ოვულაციაც შეიძლება ენდომეტრიოზის დამსახურება იყოს, ან შებერილობა, ან უნაყოფობა, ან დეპრესია, ანუ უამრავი სიმპტომი ჩამონათვალი აქვს ამ დაავადებას და მაგის შესახებაც რავი გინეკოლოგის კაბინეტიდან რომ გამოდიან ხშიად სამწუხაროდ და ისა გვიწევს და უწევთ ქალებს რომ რაღაც მოვიძიოთ ინტერნეტში მასალები და ესე თან არც სხვადასხვა შემსუბუქების გზებზეც თუნდაც ის რომ ფსიქოლოგიურ ფაქტორებზეც ისეთი გავლენა აქვს ამას არ გვეუბნებიან ხშირად. აი მხარვეზებსაც რომ გითხრა ნათ ალბათ საინტერესო იქნება. კი ძალიან ბევრი რაღაც არის რაზეც არ იციან ქალებმა, ანუ მაგალითად არ იციან რომ დეპრესია არის ენდომეტრიოზის სიმპტომი და ამ სიმპტომთან ერთად ან დეპრესია ან შფოთვა ეს ორი სიმპტომი აქვს, რომელთან ერთადაც არ არის აუცილებელი რომ ვიცხოვროთ რა, ანუ გასაგებია რომ ეს არის ქრონიკული დაავადება, რომელსაც თავის სიმპტომები აქვს, მაგრამ ამ სიმპტომების მართვა შეიძლება, ანუ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაც, რის შესახებაც მაქსიმალურად ვცდილობ რომ ცნობიერება ავამაღლო. და ალბათ გარკვეულწილად აი ამ ცნობიერების დაბალი დონე, ასე რომ ვთქვათ, ზუსტად ეს არის, რომ არ ვიცით ბევრი ისეთ დაავადების შესახებ, რაც ქალებს აწუხებს და ბევრი რამ არ ვიცით და არ ვიცოდით ალბათ. ძალიან ბევრი რამ არ ვიცით, ან ძალიან ცოტა ინფორმაცია გვაქვს ჩვენი სხეულების შესახებ რა, ანუ მე მაგალითად მიუხედავად იმისა, რომ რავი მაგისტრატურაზე დამთავრებული მქონდა, ანუ რავი ყოველთა დიაგნოზი დამისვეს, ანუ მაგისტრატურა ყველაზე საფეხურიანი ხო სტერეოტიპულად ვუყურებთ ხოლმე რა, ეს სკოლა უნდა დაამთავრო, რა მე ბაკალავრი მე მაგისტრატურა და განათლებული უნდა იყოს რაღაც. იმდენი რაღაც აღმოაჩინე ნუ ამ დაავადების შესახებ, ინფორმაციის მოძიებისას და რაღაც სტატიების კითხვისას იმდენი რაღაც აღმოაჩინე საკუთარი ორგანიზმის შესახებ, რა საერთოდ არაფერი წარმოდგენა არ მქონდა და საერთოდ არ ვიცოდი რა როგორ მუშაობდა ჩემი ორგანიზმი სანამ ენდომეტრიოზი არ დამემართებოდა და სანამ არ დავიწყებდი ეგრე ჩაძიებას ჩემი სხეულის დეტალებში. და რა ჩახება პროექტამდე, როგორც ვიცი, იყო კიდევ ერთი შესავალი პროექტი, ასე რომ ვთქვათ, რომელიც ონლაინ კონსულტირებას გულისხმობდა ქალების, ხო? აი ამით დავიწყოთ, ალბათ უფრო ლოგიკური იქნება და შემდეგ. ბლოგის გამოქვეყნებიდან მალევე მივხვდი, რომ მხოლოდ ცნობიერების ამაღლება არ იყო საკმარისი, ანუ მხოლოდ ინფორმაციის მიწოდება ქალებისთვის, რომ აი თქვენ მკივნეული მენსტრუაცია გაქვთ და ეგ ენდომეტრიოზის ბრალი შეიძლება იყოს სავარაუდოდ და ამიტომ მოდით მაგას მიაქციოთ ყურადღება, არ გამოდგა საკმარისი, რადგან ყოველს არ ქონდა შესაძლებლობა რომ მიემართა გინეკოლოგისთვის გაელო კონსულტაცია და რაღაც დალაპარაკება და სპეციალისტთან, ნუ მე სპეციალისტი არ ვარ, ანუ უბრალოდ ამ დაავადების მქონე მატარებელი პაციენტი ვარ ერთ-ერთი და შეიძლება რომელიც ცდილობს ცნობიერება ამაღლოს ხო ამ დაავადების შესახებ. ანუ მან გახმარების გაწევას ვერ ვახერხებდი, ამიტომ მიმართა ჩემს სავე გინეკოლოგს, რომელმაც რომლის კლინიკამაც ჩამოგთავაზა ესეთი ფანტასტიკური რაღაც, რომ რაღაც თინა გაგუას გუნდი ონლაინად და კლინიკაში ვიზიტებითაც უფასოდ უწევდა ხოლმე კონსულტაციას ქალებს, რომლებსაც არ ჰქონდათ ენდომეტრიოზი ან ეჭვი ჰქონდათ, რომ შესაძლოა რომ ენდომეტრიოზი ყოფილიყო მათი სიმპტომების გამომწვევი მიზეზი. ამ პროექტმა დაგვანახა ის, რომ ძალიან ბევრ ქალს არ ჰქონდა შესაძლებლობა, რომ ან ის დანიშნული მედიკამენტები შეეძინა, რაც საჭირო იყო რაღაც ენდომეტრიოზის მართვისთვის. რომელიც საკმაოდ ძვირადღირებულია, შეიძლება ითქვას და რუს. საერთოდ არ არის იაფი ამ დაავადების მქონე.
და ან თუნდაც რავი ექოსკოპია ჩაეტარებინათ და რავი ანუ ის მაინც ახლა ექოსკოპიაზე ჩანს თუ არა რამე და ასე შემდეგ. რა ამ პანდემიურმა პერიოდმაც ალბათ კიდე უფრო რაღაცნაირად ხელმიუწვდომელი გახადა ეს სხვადასხვა სერვისები ქალებისთვის. და რო ქალები ამბობდნენ რომ აი რავი და ანუ უშევარი დავრჩი ახლა და ვერ გადავამოწმებ და ექოსკოპიას ახალს ვერ გადავიღებ და მიქნებ რავი აი ესე დამეხმაროთ. რაც ძართული იყო ემოციურადაც და ფინანსურადაც ჩემი სახსრებით ხშირად ვერ ვახერხებდი რომ ჩაწილებაში მიმღო მონაწილეობა. და შესაბამისად დავწერე პროექტი ქალთა ფონდისთვის შარშანის შემოდგომაზე უკვე რაღაცა ერთი ორი თვე იყო ალბათ გასული ამ კონსულტაცია უფასო კონსულტაციების გაშვებისგან და ახლა მოგვეცა შესაძლებლობა დაგვიმტკიც და ეს პროექტი და გავუშვით გვაქვს შესაძლებლობა რომ ქალებს რომლებსაც სჭირდებათ რაღაც გამოკვლევები უფასო კონსულტაცია ან მედიკამენტის შეძენას ვერ ახერხებენ ერთჯერადად გავუწიოთ ფინანსური მხარდაჭერა და დავეხმაროთ იმაში რომ რაღაც ოდნავ წინ მაინც გადადგან ბიჭი ამ საკუთარი უკეთ ყოფნისკენ და დაახლოებით რამდენი ქალისთვის შეძლებთ აი ამ ხარდაჭერას პროექტის ფარგლებში უშტად მაგაზაპასი არ მაქვს რაღაცა ორი თვის განმავლობაში მოხდება ეს და შეიძლება მეტი ქალის მოცვას ვეცდებით რამ ანუ მხოლოდ გაგვას კლინიკაში არ ანუ რეგიონებში მყოფ ქალებსაც ჩვეულებრივად დავფინანსებთ იმ გამოკვლევებს რომლებიც დასჭირდებათ და ან იმ მედიკამენტებს რომლებიც დასჭირდებათ ანუ მხოლოდ ერთი კლინიკით არ არის შემოსაზღვრული მხოლოდ უფასო კონსულტაციები გვაქვს გაგვას კლინიკაში და ისე ყველაფერი ყველანაირად ანუ რამდენადაც შევძლებ ყველანაირად ვეცდები რომ დავეხმარო ვისაც კი შემეწყება და ვისაც კი როგორი დახმარების გაწევა დასჭირდება გაუწიოთ რადგან ისედაც საკმაოდ მძიმეა ამ დაავადებით ცხოვრება კიდევ ფინანსური წნეხი რომ არ და ახლა ქუთაისიც იმედი მაქვს რომ ბევრი ქალი გვისმენს და კიდევ გაიგებს შემდეგ უკვე სოციალურ ქსელს ქსელის მეშვეობით და ვთქვათ როგორ შეუძლიათ ამ სიმპტომების მქონე ქალებს ან ვისაც საჭირო აქვს რა აქვს ენდომეტრიოზი ან რა მოხდეს ამ პროექტში რა ფორმით ენდოჯიზე შეუძლიათ რომ შემოვიდნენ ბლოგზე და შეავსონ საკონსულტაციო ფორმა ან ფეისბუქ გვერდზე ცხოვრება ენდომეტრიოზით მოგუწერონ და შესაბამისად მე უკვე გავუწევთ დახმარებას და კონსულტაციას და ყველანაირად რა კითხვაც ექნებათ ყველა კითხვაზე მეცდებით რომ მაქსიმალურად ამომწურავი პასუხები გავუცეთ და რა დახმარებას დასჭირდებათ ის დახმარება გავუწიოთ. მესეჯი. პროექტის ერთ-ერთი კიდევ მნიშვნელოვანი ნაწილი რაც არის ეს არის ცნობიერების ამაღლება არამხოლოდ ენდომეტრიოზის მქონე ქალებში და არამხოლოდ ქალებში რომლებსაც შესაძლოა რომ ეს დაავადება ჰქონდეთ არამედ მათ პარტნიორებში და მათ მეგობრებში იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს მხარდაჭერის სისტემის ქონა ადამიანების სახით რომლებმაც იციან რა დაავადებაა ეს რა სიმპტომები აქვს და როგორ უნდა მართოთ და როგორ უნდა დავუდგეთ გვერდში ცუდად ამ დაავადებისგან ცუდად მყოფ ადამიანს იმიტომ რომ ანუ ხშიად როცა ვამბობ რომ ენდომეტრიოზი მაქვს ჩემ გარშემო და მივხვდები არა ვიცის რა არის პირველ რიგში ანუ რავი ძალიან ბევრი რესურს ხარჯავ იმაში ეცნობიერება ამაღლა ჩემი მეგობრებიც კი აი ვერ ხვდებიან ან რა არის ეგ და ანუ ყველასთვის თავიდან მიწევს ხოლმე ახსნა და ძალიან დამღლელია თან რაღაც ანუ ეს რომ ჩვენ თვითონ რომ უნდა ვახდენდეთ ამ ჩვენი თუმცა ბოლო დროს ძალიან აქტიურად შეინიშნება აი ამ თემაზე თუნდაც სხვადასხვა პოსტები სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულებებიც გვთავაზობენ ინფორმაციას აი ბოლო წელს განსაკუთრებულად უფრო გრძნობ მე პირადად ბევრი ინფორმაციას ამ მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანია ამ საკითხზე საუბარი და თან აღმოჩნდა რომ ძალიან ბევრ ქალს აქვს ეს დაავადება და აწუხებს ეს სიმპტომები ფურმე არა ან სულ არ არის
ანუ 10-იან ერთ ქალს ენდომეტრიოზი აქვს რა, ანუ ეს არის ამერიკის, ბრიტანეთის და ავსტრალიის, ანუ ამ სამ ქვეყანაში ძალიან აქტიურად მიდის კვლევები და ქალები ძალიან აქტიურად არიან ჩართულები ამ დაავადების ადვოკატირებაში და შესაბამისად სერვისებს, ან სერვისებს ხელმისაწვდომობაც გაცილებით მეტი აქვს და რა კვლევებიც ჩატარებულა, ანუ ის არის, რომ 10-იან ერთ ქალს აქვს ენდომეტრიოზი სავარაუდოდ და შესაბამისად, ანუ ჩვენს ქვეყანაში ძალიან ბევრმა ისე დაასრულა რეპროდუქციული ასაკი, რომ ვერც გაიგო რომ ჰქონდა რა, ანუ არც არ, ანუ არასდროს არის დიაგნოსტირება არ მოხდა მიუხედავად იმ დაბალწლიანი ტანჯვისა, რომლის გამოვლად უწევდათ ქალებს. რატო იყო ეს, რომ საერთოდ ექიმებსაც კი არ ჰქონდათ? პრინციპში ხო, ანუ ბო, ანუ ახალი დაავადება ძველია, მაგრამ აღმოჩენილი და სახელდარქმეული, შეიძლება ითქვას, რომ ახალი, ხო? აი, ძალიან საინტერესო რამეს მიყვებოდი, შენ სანამ ეთერში შემოვიდოდით. ანუ ახალ დაავადებად მიიჩნევა, მიუხედავად იმისა, რომ ანუ სამედიცინო ისტორიაში ძალიან ბევრგან, ანუ ბევრი ათასწლეული ლევის ტლამის წინ არის ნახსენები ის, რომ ქალებს მენსტრუაციის წინ სკიოდათ, ჰქონდათ კივილები, ჰქონდათ მძიმე მენსტრუაცია, ანუ ეს არ იყო შეფასებული როგორც რაღაც პრობლემა და ყოველთვის იყო რაღაცა ნორმალიზებული, რომ ანუ აი კაცები ვერიგებდნენ ამ ქალებს რა აწუხებდათ და ინდიფერენტულ ნები იყო ამ პრობლემის მიმართ და ნუ მედიცინაში ძირითადად რავი ანუ როგორც ამბობენ კაცების დაავადებებს უფრო იკვლევენ ხო გადაწყვეტილებებს და ის პერიოდი როცა მაგალითად ისტერიის ტრენდი იყო მსოფლიოში სამყაროში და რაღაცნაირად ყველა ანუ რაღაც ქალებს საშუალოსნოებს აჭრიდნენ და გიჟებად რაცხავდნენ ხოლმე, როგორც მე კვლევებით გამოვლინდა, სავარაუდოდ ზოგიერთი ან უმეტესი შემთხვევა იყო ენდომეტრიოზი, როცა ქალებს ჰქონდათ მტკივნეული მენსტრუაციის ჩივილები და ვერ უძლებდნენ მათი ორგანიზმები ამ ჩივილებს, მაგ დროს რაღაცა ესეთი საშინელი ბრუტალური შედეგი გამიც სრულდება და სამწუხაროდ მათი ცხოვრება და ახალი იდენტიფიცირებულია, ანუ რაც ლაპაროსკოპია გამოიგონეს ადამიანებმა და რაც შესაძლებელი გახდა ორგანიზმში შიგნით დანახვა იმის თუ რა პროცესები მიმდინარეობს, ამის შემდეგ უფრო გაირკვა და დადიაგნოსტირდა სწორად ენდომეტრიოზი და ამის მერე დაიწყო კვლევები და ეხლა რაც უფრო დრო გადის და რაც უფრო მაღალდება ცნობიერება საზოგადოებაში და რაც უფრო მეტი ქალი იღებს ამ დაავადების შესახებ და რაც უფრო მეტი მოთხოვნა ჩნდება ქალებისგან ექიმების მიმართ და მეცნიერების მიმართ, რომ რავი დაიგონ რა ის ამ დაავადების გამომწვევი მიზეზი, იმიტომ რომ ნუ არ არის ცნობილი და რადგან გამომწვევი მიზეზი არ არის ცნობილი, ეს იმას ნიშნავს, რომ მკურნალობა შეუძლებელია, ანუ არ არსებობს არანაირი გზა, რომ შეწყვიტო პროცესი, რომელიც არ იცი რატომ იწყება. ბევრი კვლევა მიმდინარეობს დღესდღეობით და იმედია, რომ ძალიან ახლო მომავალში იქნება. იპოვით რამე გზას და თან მხოლოდ ეს სჭირდება რა, ანუ ყველა დაავადებას სჭირდება ეს ადვოკატირება, მარკეტინგი და მოთხოვნა საზოგადოებიდან და რავი მოსახლეობიდან, რომ დაპრიორიტეტოს კვლევები და გაიზარდოს დაფინანსება კვლევების და შესაბამისად უფრო მალე იპოვონ მეცნიერებმა გზა იმისა თუ როგორ მოაგვაროთ ესა თუ ის პრობლემა. და შესაბამისად ეგ არის ენდომეტრიოზის შემთხვევაშიც, რომ თუ არ გავაჩენთ ამ მოთხოვნას, თუ არ ვასწავლით პაციენტებს, რომლებსაც ენდომეტრიოზი აქვთ, რომ ექიმთან შეშფრისას ნებისმიერი კითხვა უნდა დასვან, ნებისმიერ საკითხზე უნდა ისაუბრონ მასთან და თვითონ მიიღონ გადაწყვეტილება იმაში, რომ როგორი მკურნალობის გზა აირჩიან და როგორი მართვის გზა აირჩიან, ანუ სხვანაირად არ გამოვა რა, ანუ რაღაცა ექიმებისთვის მაშინ ისევ ისეთივე არაპრიორიტეტული იქნება, როგორც წლების წინ იყო და ისევე გაატარებენ ამ ინფორმაციას, როგორც წლების წინ ატარებდნენ. და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პაციენტმა ზუსტად იცოდეს რა შესაძლებლობები აქვს და რომელ გზას დაადგეს ექიმთან ერთად, რა თქმა უნდა, და როგორი მკურნალობის გზა აირჩიოს. და ამის შესახებ შენი ბლოგი და ასევე ჯგუფი ძალიან ბევრი ინფორმაციას აწუდის
ოფის წავრობს ხო და იმ ადამიანებს ვინც ახლა იგებენ რომ ეს ენდომეტრიოზი აქვთ და აი ენდო ამბების სერია რაც არის ანუ რაღაც ქალები რომლებიც აზიარებენ ინფორმაციას და ყვებიან თავიანთი დაავადების და გამოგანდრილი გზების შესახებ ანუ ესეც უბრალოდ მაგას ემსახურება რომ როგორ ვისწავლოთ სხვის შეცდომებზე ან როგორ ვისწავლოთ სხვების სწორ გადაწყვეტილებებზე და როგორ მივუდგეთ ჩვენს ორგანიზმს და როგორი გზები გვაქვს, რა ვარიანტები გვაქვს, იმიტომ რომ აი ძალიან ბევრი საუდიანი შემთხვევაც მოისმინე იმ შესახებ თუ როგორ დაუკითხავთ და უბრალოდ სხვა ვარიანტების შეთავაზების გარეშე რაღაც ექიმებმა მიიღეს რაღაც ჭოტილებები პაციენტებისგან დაუკითხავთ და რაღაც შესაბამისად რა ზოგს საკვერცხი აღარ აქვს დღეს და ზოგს ანუ ხოხტებთ რა ძალიან ისეთი გადაჭოტილება მიიღეს ექიმებმა პაციენტების ნაცნობ რომლებიც შესახება პაციენტების სხვა გადაჭოტილებას მიიღებდნენ რა ანუ და ზუსტად ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია შენი როლი ამ ყველაფერში რასაც აკეთებ ამ საქმეში იმიტომ რომ ბევრ ქალს ინფორმაცია სწორი ინფორმაცია ეწოდება ამ დაავადების მიმართულებით დიახ ძალიან დიდი მადლობა, რომ გვესაუბრე ამის შესახებ და იმედი მაქვს, რომ კიდევ სხვა ეთერებსაც დაუთმობთ ამ დაავადებაზე საუბარზე დროს და წარმატებს უსურვებ თქვენს პროექტს და დარწმუნებული ვარ, რომ მომავალში ალბათ კიდევ უფრო მასშტაბი დიდი იქნება და უფრო ბევრი ქალისთვის შეძლებთ ამ დახმარების გაწევას. მიზანიც ეგ არის და სურვილი რომ რაც შეიძლება მეტი ქალი მოვიცოთ და უფრო მეტ ქალს დავეხმაროთ ბევრ რამეში რაც ამ დაავადებას სახლავს. დიდი მადლობა დაგემშვიდობები. ჩვენი სტუმარი იყო ნათინა თენაძე, პროექტ ქალ პროექტზე რომელიც ენდომეტრიოზის მქონე ქალებისთვის არის განკუთვნილი.